ჩემო გაგა, გაგა. ჩემო სტუმრებო. აბა თქვი სად გეგზინო? აგერ უყურე. ჩვენ საქართველოს გაუმარჯოს. ბაღდაცკი, მე ხო ვარ ზესტაფონსკი, ეს არის ბაღდაცკი. ბაღდაცს გაუმარჯოს, სვირს გაუმარჯოს, ზესტაფონს და მთელ საქართველოს გაუმარჯოს. მთელ საქართველოს გაუმარჯოს. და უყურე ბაღდაცკი ღვინო არის აგერ რა, ძალიან მომეწონა. მართლა მომეწონა, როგორც ადამიანს და ეს ღვინო ახლა იმერეთში მართლა მე პირველად დავლი ასეთი ღვინო იმერეთში და ძალიან მომწონს, რომ ასეთი ღვინო კეთდება ბაღდადში. გაიხარე. გაიხარე და მთელ საქართველოს გაუმარჯოს და რაც მთავარია, კარგი პროდუქცია გაგვეკეთებიოს, რომ მსოფლიო გადავრიოთ. სულ ყოველდღე ვიძახი ხოლმე, უნდა ვიყვირო, ვიკივლო, ზოგი გიჟ მიძახი. უნდა გავაგებიო ამას. ბაღდათის ღვინო, კახეთის ღვინო, ყველაფერი უნდა გავაგებიო ქართული ამას, რომ ჩვენი პროდუქცია შეიძინო. გაიხარეთ. წარმატებებს გისურვებთ და აბა გაგა. აბა გაუმარჯოს ჩვენ საქართველოს. ჩვენ ჭურმარანს და ხვავი და დოლათი. ასე რომ ჩემო მეგობრებო, გელოდებით პანე ჯორჯიანოში კახაბერ ცერცვაძე. წარმატებული დღე მინდა გისურვოთ.